მოგესალმებით, ეთერში ამედია კავშირი ობიექტივი, პირდაპირ ეთერში ინტერნეტის საშუალებით. Მე გახლავართ წამყვანი გიორგი ფარისიშვილი, ჩვენ ერთგულ მაყურებლებს, ალბათ კერძო დარწმუნებული ვარ ვეცნობი და მე მინდა ერთ ფაქტზე გავამახვილო ყურადღება. ჩვენ დიდი ხანია წაგართი მეოთ დროს. Ალბათ ინტერნეტიდან, ნიუსებიდან გეცოდინებათ, რომ ჩამოყალიბდა ესეთი არასამთავრობო ორგანიზაცია მამული ენის სარწმუნოება, მოძრაობა, მამული ენის სარწმუნოება. Და გეტყვით, მისი ორგანიზატორები არის გახლავართ მე, გიორგი ფარისიშვილი, ლევან კოჭოშვილი, თქვენ წინაშია, ასევე ლადო სატყობელაშვილი, მიშა კაჭკაჭიშვილი და კიდევ რამდენიმე ადამიანი. ჩვენ ვაფუძნებთ ამ ორგანიზაციას, გუშინ დავიწყეთ სტიკერების გაკვრა ქალაქის ცენტრში, ვაკეში. რადგან მოყვა ძალიან ცივი ფაქტი, როდესაც ჩვენ ჭავჭავაძის 50-ში ჩამოვედით და გავაკარით სტიკერი ერთ-ერთ კედელზე. ამას მოყვა იმ ობიექტის დაცვის თანამშრომელთა გამოხმაურება ძალიან უწმაწული სიტყვებით და შემდეგ ჩვენზე მოხდა ძალადობრივი ზეწოლა, ხელჯოხებით ცემა და ამას შეემსხვერპლა, ასე ვთქვით, ლევანი. და ლევანი კი საუბრებად უკვე რა და როგორ მოხდა უკვე კონკრეტულად. Мы уброд гечквит, რომ ჩამოყალიბდეს ჩვენი ორგანიზაცია მამული ენის სარწმუნოება და ჩვენი ძირითადი ლოზუნგი იქნება ემზადე თავგანწირისთვის და თავდადებისთვის, ემზადე უკან არდახევისთვის, მართლმადიდებლობისთვის, ქართველობისთვის და საქართველოსთვის. ეს იქნება ჩვენი ძირითადი ლოზუნგი, ჩვენ აი ამ სამი ასე ვთქვათ, ცნების გარშემო ვიქნებით შეკრებილი და არ დაუშვებთ, რომ რომელიმე ჩვენი ხელისუფლებისგან შეერთხეს შეეკნეს საფრთხე, რაც დღესდღეობით ძალზედ რთული სიტუაცია ამ კუთხით. ბატონ ლევან, თუ შეიძლება მოგვიყევით რა იყო იქ, იმიტომ რომ თქვენ დაზარალებული ხართ, რა თქმა უნდა, ჯერ დაერთეთ, მაგრამ პირადად თქვენ შეგიხოთ და გთხოვთ, თუ შეიძლება გააკეთეთ კომენტარი. მოგესალმებით, პატრონო მაყურებლობო. როგორც გიორგი მაღლისნა ჩამოყალიბდა ახალი მოძრაობა, მამული ენის სარწმუნოება, ეს არის ჩვენი ლოგო. ჩვენი სტიკერი. სწორედ აი ამ სტიკერს ვაკრავდით ვაკის პარკიდან ფესტივალის გამზირის მიმართულებით. როდესაც ჯავჯავაძის 50 ნომერში ჩვენი ლოგარით ერთ-ერთ შენობაზე ჩვენი სტიკერი, რომელზეც არის სხვადასხვაგვარად გამახვილებული ყურადღებას დაწერილი მამული ენის სარწმუნოება. მოხდა დაცვის სამშობლოების გამოსვლა. მათ მოეთხოვეს ჩვენგან ამ სტიკერების ჩამოხევა, რაც ჩვენი მხრიდან შესაბამისი პასუხი დავუბრუნეთ, ანუ ჩვენი მხრიდან მოძელობას და ასე შემდეგ, ასე შემდეგ ადგილია თქვენია ძალიან ციურ ზრუნვიან ფარგლებში. მარა შემდგომ გადავიდნენ სიტყვიერ შეურაცხყოფაზე და აგრეთვე ფიზიკურ შეურაცხყოფაზე, რასაც პირველი რიზი პირველი მსხვერპლიც გახდა მიშკა კაჭკაჭიშვილი. როდესაც აქცეული იყო მიშა, ამ დროს გამოესარცხა მე, ასე ვთქვათ, გადაფარების მიზნით. ამ მომენტში იყო, როდესაც მე მიიღე ფიზიკური დაზიანება, აქტუალური რაღაც წვერი გამიწყდა სისხლები, ასე შემდეგ, ასე შემდეგ და რაც შეეხება მიშას, დუბლიკებით, ეგრეთ წოდებული დუბლიკებით არის ნაცემი. ეს ყველაფერი ჩაიდინა დაცვის, კერძო დაცვის ფირმა თორნის თანამშრომლებმა. ბატონ ლევან, მე არ შემიძლია არ თქვა, იმიტომ რომ ჩვენ ერთად ვიყავით ამ მომენტის მონაწილენი. ამის შემდეგ როგორ მოვიდა საპატრულო პოლიცია, ეგრეთ წოდებული ვანომერები, ჟულის მონები, რაც მე მათაც უთხარი და პირდაპირ თურმე ისე მოხდა, რომ მათ გვიჩიურეს ჩვენ, ანუ ამ დაცვის სამსახურმა, რომ ჩვენ გოგონასთან ერთად, მარის უხიშულთან ერთად, რომელიც ჩვენ დაეთ იყო იმ პერიოდში, თურმე მათ მივაყენე ჩვენ შეურაცხყოფა და საპატრულო პოლიციის სამმა ეკიპაჟმა ჩვენ ფაქტობრივად მოგვიტაცეს, ხო? ესე გამოდის, იმიტომ რომ ჩვენ არც არ წავუყვანილ ვართ. არა ბატონო გიორგი, რეალობა იყო, მოგვიტაცეს ესე იგი. კაცეშვილი ვერ გვიპოვიდა, სად ვიყავით ბატონო გიორგი? ადვოკატთან დაგვარეკინეს, ოჯახის წევრებს გააგებინეს, სად ვიმყოფებოდით? წინასწარი დაკავების იზოლატორში გადაგვიყვანეს, რომ ვინმეს მოეწია ინფორმაცია თუ რა? ეს იყო უბრალოდ გეტყვით რა მოხდა.
ამ ობიექტზე ჭავჭავაძის 50 ნომერში მოვარდნენ, ასე რომ ვთქვათ, ლანიკოს ბიჭები, ყორმოჭრილი და დიახ, მონები, სწორი ჩამოტება იყო, ჩანართი იყო. ხდება ასეთი ფაქტი, თავიდან თითქოს დგება ოქმი, ვითომ და ჩვენ შევარდით ამ კერძო ობიექტში, თურმე ხავ დავიწყეთ აყალმაყალი, სტიკერები შევედით და სტიკერები დავიწყეთ ჩხუბი. Ну, იქ სტიკერები იყო ეს ჩვენ რო გარეთ რომ მოხდა ეს ინციდენტი, შეხლა შემოხლა ჩვენ სტიკერები დაიყარა. ან დროს როდესაც ჩვენ ცოტა დავშოშმინდით და პატრულის სამშობლები მოვიდნენ და რა ხდება, როგორ ხდება, ამათ სტიკერები შეიტანეს, დაყარეს თავიანთ ტერიტორიაზე, ანუ თვითონ ჩვენ ვიყავით იქ შევარდნილები და ეს ყველაფერი მიუყარეთ, მოუყარეთ, დავლეცეთ შემდგომ. არის მოვლენების ესეთი განვითარება, ბატონი გიორგი დამეთანხმება პირადად შეესრო ამ ინციდენტს. პატრულის სამშობლები კითხავს მხოლოდ ამხოლოდ კერძო დაცვის სამსახური სამშობლებს, თორნის სამშობლებს, რის შედეგადაც იღებს გადაწყვეტილებას, რომ ჩვენ უნდა დაგვაპატიროს და ოქმი თითქოს უნდა შემდგარიყო იმ მოტივით, ოქმი უნდა შემდგარიყო იმ მხრივ, თითქოს და ჩვენ შევიჭერით კერძო საკუთრებაში და დავარბიეთ და დავაზიანეთ კერძო საკუთრება, მაგრამ ამავდროულად იქნება ეს სიტუაცია, რომ ის კერძო საკუთრება, რომელშიც იდგა დაცვის ფირმა თორნი, იმ ობიექტში არის, იქვე არის აფთიაქი, არის პატარ-პატარა ორგანიზაციები, იქვე არის სუპერმარკეტი და თურმე ეს ჩვეულებრივ რა, ყველა რიგით მოქალაქე შეუძლია შევიდეს იქ ღამის პირველ საათამდე. ანუ ის ფაქტი, რომ ჩვენ იქ შევედით და შეჭრა იყო, ფაქტიურად უკვე განსაკუთრებით მიუღებელი ფაქტია. მე მინდა მიმართო მსმენელს და მაყურებელს, რომ ჩვენ 6 საათზე დღეს ვიქნება ბრიფინგი და ვიქნებით ის ადამიანები, ვინც მოუყევით ამ ზეწოლაში, ამაზე თუ გატაცებაში. და მე ერთი რაღაცა მინდა აღნიშნო, სანამ დავამთავრებთ ამ ჩვენ პატარა ჩართვას, რომ ზოგადად ხელისუფლებას აღიზიანებს ყოველგვარი ახალი. და მით უმეტეს დღეს ხელისუფლება არის ეროვნების წინააღმდეგ, ანტიეროვნული. და მით უმეტეს ეს გამოშკეს მოძრაობა, მამული, სარწმუნოება, წავა ამის წინააღმდეგ და ბოლომდე წავა. და რა ვიცი, მაგრამ ჩვენ ამისთვის მზად ვართ, უბრალოდ გვინდა ხალხმა იცოდეს, რომ ეს ხდება. და რაც ხდება, ამას ჩვენ ყოველთვის გავაშუქებ და გამოვიტანთ სააშკარაობას. ბატონი გიორგი, თუ შეიძლება ერთ შემომატებ, აი ეს იდეოლოგია, რასაც ჰქვია მამული, ენა, სარწმუნოება, რეალურად არის ის იდეოლოგია, რომელმაც უნდა იტვირთოს, ასე ვთქვათ, ჩონჩხი უნდა იყოს ქართული მოსახლეობის, რომელმაც უნდა წამოაყენოს ფეხზე ეს გაჩაჩანაგებული მოსახლეობა არ მიწყენს, შეურაცხყოფას არ ვაყენებ ამით, ამას ვიძახი სოციალური გაჭირვების, დაშინებების და ასე შემდეგ კიდევ ბევრი ფაქტების გათვალისწინებით რა. მაგრამ ეს იდეოლოგია არის ერთადერთი იდეოლოგია, რომელთა ცხოვრობდა საქართველოს და წამოჭრება ფეხზე და დავამარცხებ ძალიან უჯიშობა. ჩვენ 6 საათზე ვიქნება ბრიფინგი და უფრო დეტალურად განვიხილავთ ყოველივე, რაც მოხდა ცუხელ. დიდი მადლობა. ახლა გააგზავნებს გაგზავნებს გავგენიღათ მე ჩაგვიანი. დიდი მადლობა.